მშვიდობის ეთერში ამ თავარი 6-ზე მე ქეთი კვაჭანდირაძე ვარ. შეწყვეტეთ განსხვავებული აზრის მქონე მოსამართლეების დისკრედიტაცია. არასამთავრობო ორგანიზაციები ხელისუფლებას ერთობლივი განცხადებით მიმართავენ და მართველი გუნდის მხრიდან მოსამართლეებზე თავდასხმებს გმობენ. საუბარია ბოლო დღეებში ოცნების სიერიშებზე მოსამართლეებზე, ვინც მზად არის კეთილსინდისიერების ტესტი ჩააბაროს და ვინც ემიჯნება სასამართლო ხელისუფლების საერთო პოზიციას. მესამე სექტორში აცხადებენ, რომ კამპანია პირდაპირი მტკიცებულებაა, რომ ხელისუფლებისთვის მიუღებელია სასამართლოში კრიტიკული და პრინციპული მოსაზრებები. ნინო ბალანჩივაძე ჩაგვერთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში. გისმენ, ნინო. განცხადებები, რომელიც დღეს კეთდება მართველ გუნდში, ერთის მხრივ არის დისკრედიტაციის მცდელობა ამ განცხადებებით დამოუკიდებელი მოსამართლეებისა და მეორის მხრივ ეს არის დისკრედიტაცია ევროკავშირის და ევროსტრუქტურების. ასე აფასებენ არასამთავრობო ორგანიზაციები, გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციები იმ განცხადებებს, რომლებიც ჩვენ დღეს უკვე მოვისმინეთ. მართველი გუნდის ლიდერების მხრიდან გუშინ დაიწყო ეს თავდასხმის კამპანია ირაკლი კობახიძემ, რომელმაც ისაუბრა იმ მოსამართლეების კეთილსინდისიერ ბაზა, რომლებმაც დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია ვეტინგთან დაკავშირებით და მათი თქმით არანაირი პრობლემა არ არის, თუ მათი კეთილსინდისიერება იქნება გადამოწმებული. მესამე სექტორში დღეს ყურადღებას ამახვილებენ მათ შორის გაჭიანურებულ საქმეებთან დაკავშირებით, რომელზეც დღეს პასუხისმგებლობა შეიძლება ითქვას, რომ ქართულ მოცემამ დააკისრა დამოუკიდებელ მოსამართლეებს. ისინი ამბობენ, აკეთებდნენ განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგიერთი მოსამართლე ზარმაცობს. საუბარია ამ 5 დამოუკიდებელ მოსამართლეზე, რომელთაც საკუთარი პოზიცია დააფიქსირეს კეთილსინდისიერების ტესტთან დაკავშირებით. ამ მიმართულებით მესამე სექტორი აღიარებს და მკაფიოდ აფიქსირებს პოზიციას, რომ გაჭიანურებულ საქმეებთან დაკავშირებით სწორედ პასუხისმგებლობა საქართველოს ხელისუფლებასა და სასამართლო ხელისუფლებას ეკისრება, ვინაიდან სასამართლოში არსებობს კლანი და კლანის გარდა ნებისმიერი სხვა მოსამართლისთვის სასამართლო სისტემის კარი არის დახურული და შესაბამისად მათ მუშაობის შესაძლებლობა არ ექნებათ. ამ ყველაფრიდან გამომდინარე მესამე სექტორის ცალსახამოწოდება არის საქართველოს ხელისუფლების მისამართით, რომ გადაიდგას ნაბიჯები და ძირეული რეფორმები გატარდეს. ამ მიმართულებით, ვინაიდან ევროკომისიის 9 ახალი დათმიდან სწორედ ერთ-ერთი მთავარი არის ის, რომ კეთილსინდისიერება კლანის მოსამართლეებისა გადამოწმდეს. დესაც მოსამართლეები ცდილობენ, რომ საკუთარი პოზიციები დააფიქსირონ, ეს არ შეიძლება გახდეს ხელისუფლების მხრიდან თავდასხმის საგანი. განსაკუთრებით საგანგაშო არის პრემიერ-მინისტრის განცხადება და მინიშნება იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ამ მოსამართლეებთან მიმართებით არსებობს კითხვები და საუბარი იმაზე, რომ ისინი თითქოს საქმეს გაჭიანურებულად განიხილავდნენ, როდესაც ცნობილი არის, რომ ეს არის სისტემური გამოწვევა სასამართლოსთვის, გაჭიანურების პრობლემა და ამის მოგვარება პირველ რიგში არის თვითონ სამართლო სისტემის ხელში. ეს არის ყველაზე მთავარი ამ შემთხვევაში, რომ ხელისუფლებამ როგორმე გადაწყვიტოს და მიიღოს ასე ვთქვათ შესაბამისი ზომები მისათვის, რომ შეიქმნას ეს მექანიზმი. რაც შეეხება მოსამართლეების წინააღმდეგ მათი განცხადებები, ეს არის კამპანიური ხასიათის, იმიტომ რომ არ გამოსულა მხოლოდ ერთი პოლიტიკოსი, მათ შორის პრემიერ-მინისტრის გარდა სხვა პარლამენტის წევრებიც გამოვიდნენ, ისაუბრეს მოსამართლეების წინააღმდეგ და ფიქრობ, რომ ეს აზიანებს სასამართლოს ხელისუფლებას და პირდაპირ წარმოაჩენს სასამართლოს დამოუკიდებლობა რამდენად ძიმე მდგომარეობაში. უზენაესი სასამართლოს პოზიციას ორი მოსამართლე გაემიჯნა და შემდგომ უკვე ამას დაემატა სამი მოსამართლე, მათ შორის საქალაქო სასამართლოების მოსამართლეები, ერთ-ერთი მათგანი არის თელავის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე და მათი პოზიცია არის შემდეგნაირი, რომ ვეტინგი მათთვის არ არის მიუღებელი, ვინაიდან კეთილსინდისიერება თითოეული მოსამართლის უნდა იყოს გადამოწმებული და ამ მიმართულებით ისინი პრობლემას ვერ ხედავენ, თუმცა დღეს ქართული ოცნების წარმომადგენლები ერთმანეთის მიყოლებით ესხმიან თავს ამ მოსამართლეებს, რომლებმაც გაბედეს და საკუთარი მკაფიო პოზიცია ვეტინგის სისტემასთან დაკავშირებით დააფიქსირეს. მადლობა, ნინო. ეს ნინო ბალანჩივაძე იყო. თავდაცვის სამინისტრო მთავარი არხის მიერ მოპოვებული სკანდალური დოკუმენტის ავთენტურობას ოფიციალური განცხადებით ადასტურებს. უწყება აკონკრეტებს იმ ვადებსაც, რა პერიოდშიც დავით ხიდაშელი ოფიციალურ თანამდებობას იკავებდა ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ სამინისტროში. უწყების განცხადებით დასტურდება, რომ კრემლის გავლენის ქვეშ მყოფი ბიზნესმენი სამინისტროში პოსტზე თითქმის 4 წელი ღარიბაშვილის მინისტრობის და გახარიას პრემიერობის დროს მუშაობდა.
Rato malavda khelisupleba garaji skandaluri sakmis tavari monatsilis da rusetshi gamdidrebuli biznesmenis saministroshi qopnas da rasaidumlo dokumentebtan khonda tsvdoma sanktsirebuli oligarkis evtushenkovis uakhloesi garemotsvis tsers. Kartulotsnebashi detalebze saubrisgan tavsikaveben, tumtsa amashi problemas ver khedaven. Opozitsia ki gamodziebis daqebas itkhovs da tavdatsvis da sagareo sakmeta saministroebs konkretulit kitkhvebit mimartavs. Am informații stau mai spre la Gavighet, Juan Sherbul, ce l-a dizgat, informația asta a venit la Tardavi Gerebdit, e sima sarniști nostru, David Hidașeli, are rame, rame și doamna Șaveda, Tavis Cuernis, Sinașe, Aris Tana Șaulis, Ciandeni Adamian. Asta e pe urât scorul, Rusel, Federația și Cartuele, Uegace, concretul la Pirone, Webtan, ca și Rebiac, dar arți mâna Bolivarul, arți Juan Sherbul, ce l-a dizgat, să ai tot ce sistema. Arci se culu proelua, dar ci se cam ridulia, rogor stu cani heli supleba ego, rom ta es informația sa ai dum loic de matu. Sa hen si vom niște lobi sa se anios, a cât de daic. Mai intereseps, gai era tuara man, ushapt hobi șemut smeba, romelit auțile blatunda gai eros, zgaus hanam de bobaze, da sac me buma nebismerma pirma. Tu gai era ushapt hobi șemut smeba, me mai intereseps, ro, gadvomic zaunon, aseve, da scuna, ushapt hobi șemut smebis, mai intereseps, naho vin muat era heli sabut, romel mațit kvarom, ushapt hua cartul sa hamze postuis, robat on hideșeli, da sac me buligo, kvernis, taudat suis ushebași, ce nu gada uitrept, mumzadebas, sapuzulis, imistuis, rodaitros, აღიძრა შესაბამისი საქმე იმ სისხლის სამართლის მუხლების თანახმად, რომელიც ჯიჯის ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართულ ქმედებას. Მთავარი კითხვა რაში დაჭერდა თავდაც სამინისტროს, რჩევლად გაფორმება მისი, როდესაც ისედაც შეეძლოთ რჩევების მიღება, როგორც ფიზიკური პირისკენ, ის მით უფრო როდესაც ჩვენ გვახსოვს, რომ ბატონი ხიდაშელი იყო მოწმის სტატუსით სასამართლოზე გამოცხადებული. ეს თავდაც სამინისტროს წარმოადგენდა, თუ უშუალოდ ფიზიკური პირი იყო, ესეც ძალიან საინტერესო იქნება. ამიტომ არანაირად დამაჯერებლობას არ აჩენს თავდაც სამინისტროს პასუხი, მით უფრო გათავისუფლებასთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ რაჭის ტყეების ლიცენზია მას როდესაც გაუქონდა, როგორც ჩანს ის აგრძელებდა მუშაობას და მით უფრო რა მანდატით იყო ის აფხაზებთან მოლაპარაკებაზე, როდესაც ბატონ გიავოსკის არაფორმალურ საუბარში ის მათ შორის კონფედერაციის და სავაჭრო ურთიერთობების საკითხზე ემუშავებოდა. ეს არის კიდევ ერთი გამოვლინება იმისა, რაც დაიწყო მაგალითად ფარცხალდის სანქციების დროს, როდესაც ვნახეთ ხო, რომ ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობა ეჭირა პირს, რომელიც ფსბ-ს დავალებით ქართულ პოლიტიკურ საზოგადოებრივ ცხოვრებაზე რუსულ მავნეზე გავლენა სახდენდა და ახლა უკვე ვხედავთ იმას, რომ თავდაცვის ნატოს ასპირანტი ქვეყნის თავდაცვის მინისტრის მრჩეველი არის ბიზნესმენი, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული კრემლთან, პუტინთან და ყველა სანქცირებულ კომპანიასთან თუ ბიზნესმენთან. აქ უკვე ჩდება კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, როგორ გადის მათ შორის ინფორმაცია ჯარისკაცებზე, მეომრებზე, დაზვერი სამსახურის თანამშრომლებზე, რომლებიც აღმოჩნდა მათ შორის კრემლში და რისი დამადასტურებელი დოკუმენტები ასევე რუსეთის ფედერაციამ თავად გაავრცელა. Emmanuel Macroni Berlinșia, sadat Germanis Kanzler Olaf Scholz Tanmartav, Shehodras, Mogunebit Mat Polonitis Premieri Shewardeba, Veimari Sameulis, Shehodris, Ertirti Mizani, Germania Sada Saprangat Choris, diplomat Uri Dazabulovi, Shem Cireba, Uri Kweknis, Utahmoibis, Mizazist Oret, Ukrainis, Dahmarebis, Maštabebia. Vin da ratom dabloga, ansambli PESO-ebi, dasis khemzghaneli adastureps, rom prezidentis mier organizebul ghonizebashi unda miegot monatsileoba, tumtsa moulodnelat gzidan gaabrunes. Badri Darchidze mtavartan atskhadebs, rom mizezat proceduruli sakitkhebi dausakheles. Sapirispiro satskhadeben kulturis tsentshi, tsentris khemzghaneli ambobs, rom motsekvaveebi sheuzlot gakhden da ukan sakutari gadatsqvetelebit gaabrunden aqarashi. Prezidentis rezidentsiashi folkloruli ansamblistvis vizitis agrdzelvas კულტურულ ბოლშევიზმს უწოდებს სალომე ზურაბიშვილი. პრეზიდენტის ამ განცხადებას ოცნებაში მწვავე კრიტიკა და ცინიზმი მოყვა. Da, s-a întâmplat copilul meu, ce e din măsură? Culturii centri, dar da, ghid, au și nen. Sunt cu aia reaul, admimar tu, cum dat culturii centri, stuis? Ei, articuri, ține. Da, mașina n-a irat ghitres, romul martoar musulă, o da gabrundi tu canal. Tu garzau ne vie, cu ești martoar. Și să vă mențin, o comna tu bă, o ala din problema, o da factură.
Asulebi iqnen ubralot gzashi ori mosekvavi avad gaqta erti tbilisi gadaviqvanet subuki avtomobilit meore batumshi davabrunet da sulezi khemzvanelma ra gaaketa aranaeri dokumentatsia ar qopila khem sheuzlot gaqta 80 და 85 წლის სხვა ინფორმაცია გვაქვს. გაგზავნილები იყვნენ ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად ადამიანები. ვიცოდით ამის შესახებ, რო მიდიოდნენ? როგორ არ ვიცოდე. როგორ არ ვიცოდე. დაურეკეთ შემდეგ და მოაბრუნეთ. მე არ დაურეკე. მოგა საიდან მოაბრუნდნენ? საიდან მოაბრუნდნენ? მე არ დაურეკე. სუდად გახტნენ და რომელი ქალაქიდან მოაბრუნდნენ? საიდან მოაბრუნდნენ? როგორც მოგეხსენებათ, თვითმართველობები დამოუკიდებელი, ამიტომ თვითმართველობებს აქვს შესაბამისი გადაწყვეტილებები, ამიტომ საქმის შინაარსი მე ნაკლებად ის. Ნიკა გვარამია დეკანოს გიორგი მამალაძის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე სოციალურ ქსელში პოსტს აქვეყნებს. ახალის ლიდერი მამალაძის თურქეთში მკურნალობის ამსახველ ვიდეოს ეხმაურება და მას გამძლეობას და მალე გამოჯანმრთელებას უსურვებს. შოკირებული ვარ და უმძიმესი განცდით უყურებ ამ ვიდეოს. რა უქნეს ახალგაზრდა კაცს მარტო იმიტომ, რომ ვიღაცას ბრიფინგი ჩაეტარებინა საარჩევნო მიზნებისთვის. წლები ჰყავდა ციხეში ყალბი საქმე და ჯანმრთელობაც გაუნადგურეს. გიორგიმ უნდა გაუძლოს და დადგეს ფეხზე პირდაპირი და გადატანითი მნიშვნელობით და ამით საბოლოოდ დაამარცხოს ბოროტის სისტემა. აუცილებლად ასე იქნება მჯერა. საყოველთაო ამნისტიის მოთხოვნით პარლამენტთან აქცია იმართება. საკანონმდებლო ორგანოსთან პატიმრების ოჯახის წევრები იმყოფებიან. ისინი განმარტებებს ხელისუფლებისგან ელოდებიან. საპროტესტო აქციის მონაწილეები ფიქრობენ, რომ გირჩის მიერ მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივის მიღება აუცილებელია, რადგან ამნისტია უკვე 12 წელი არ ყოფილა. პატიმრების ოჯახების საზოგადოებას და ოპოზიციას მხარდაჭერისკენ მოუწოდებენ. 12 წელიწადია ამნისტია არ მიუღიათ არს ჩვენ ქვეყანაში და ცოტა მობიერება უნდა გამოიჩინონ და ეს გაწელილი წლები დააპატარაონ. ან 1/4 დიჩია ხონი, ქრონიკული ავადმყოფებია, განუკურნებელი სენიჩე პრობილი ავადმყოფები. ბევრი კეთილშობილი ადამიანი ზის ციხეში შეთითხნილი ბრალდებებით და შეკერილი საქმეებით. 12 წლის განმავლობაში არაფერი არ გაკეთებულა, შესაბამისად თვლით რომ ღირსები ვართ იმის რომ ეს ჰუმანური აქტი კეთდეს, იმისთვის რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს, იმისთვის რომ პატიმრებმა შეძლონ რესოციალიზაცია, რაღაცნაირად იმედი გაუჩნდეთ მომავლის, აუცილებელია ჰუმანური აქტის გაკეთება. ჩვენი კანონმდებლო პროექტი ფაქტობრივად არის იმის აღიარება, რომ ჩვენ სასამართლო სისტემაში, სასამართლოს კოდექსში, ზოგადად მასაჯულებაში ფუნდამენტური პრობლემები გვაქვს და ამის გამო გვის 10000 პატიმარი ციხეში, ორჯერ მეტი ვიდრე საშუალო ევროპაში. ყველა თან ხდება ოპოზიციიდან მართლი გუნდა რო ძალიან ბევრი პატიმარია და ეს ხალხი გამოსაშვებია ციხიდან. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ამაზე თანხდებიან, არავინ არ ბედავს, რომ ეს მართლა ნაბიჯების გადადგას. პირველში ეს გასთხოვა უნდა ეს ხელისუფლებას ეხება. განადგურებული მტკიცებულებები და გამოძიების გულგრილობა. 12 წლის ანა იანუშაიტიტეს ბრუსით მოცული გარდაცვალებიდან 1 წლის შემდეგ ისევ გაურკვეველია, რა ვითარებაში გარდაიცვალა, არასრულწლოვანი და რა მოხდა საბედისწერო ღამეს დიდ დიღომში. იურისტებმა და ანას დედამ სახალხო დამცველის დასკვნა გაასაჯაროვეს, რომელშიც გამოძიების არაეფექტურობასა და დაუდევრობაზეა საუბარი. ოჯახი ამბობს, რომ გამოძიების გულგრილობის გამო ყველა მტკიცებულება განადგურდა. ამ დრომდე არ არის შესწავლილი შემთხვევის ადგილთან ახლოს მდებარე ვიდეო კამერის ჩანაწერებიც. ციფრული სურათების გადიდების შედეგად ეს მოგვეწოდა სადღაც 10 დღის უკან, ხედავთ რომ ბავშვს ყელზე აქვს მიყენებული, ყელის არეში აქვს მიყენებული პარალელური ჭრილობები ბასრის საგნით. არ იქნა დროულად ეს ნანახი რა ბასრის საგანი იყო, რა შეიძლება ყოფილიყო, არ მოიძიეს ეს საგანი. დღემდე არ გაგზავნილა ანის ტანსაცმელი ექსპერტიზაზე, არ გაგზავნილა ასევე ფოტო ექსპერტიზაზე ის სურათი, სადაც ბავშვის მარცხენა ხელში ჩანს, ფრჩხილში ჩანს გაჭედილი შავი თმა. სახალხო დამცველმა მოამზადა დასკვნა, პირდაპირ წერია, რომ გამოძიება თავიდანვე მიმდინარეობდა არაეფექტიანად
დროულად არ იქნა ჩატარებული სწორედ ის სათანადო საგამოძიებო მოქმედებები, რის შედეგადაც შესაძლოა გამოძიების პროცესში მოგვეპოვებინა მნიშვნელოვანი მტკიცებულებები და რომელთა ჩაუტარებლობამ ან დაგვიანებით ჩატარებამ შესაძლოა გამოიწვია გამოძიებისათვის მნიშვნელოვანი მტკიცებულებების განადგურება და შესაბამისად საქმის გარემოებების დადგენას შეუშალა ხელი. დღემდე საქმეში ჩართულები არიან მხოლოდ ქართველი ექსპერტები და მხოლოდ ისინი ატარებენ შესაბამის მოქმედებებს. Სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს, რომ გამოძიების საწყის ეტაპზე დაშვებული ხარვეზების გამო გამოძიების დაწყებიდან ერთი წლის შემდეგაც გამოძიებას განსაკუთრებული ხელშესახები შედეგებისთვის არ მიუღწევია. ცხოველის მიმართ სასტიკი მოპყრობის და ნარკოტიკული საშუალებისა და საბრძოლო მასალის უკანონო შენახვის ფაქტებზე ერთ პირს ბრალდება წარედგინა. პროკურატურის ინფორმაციით, თეთრი წყაროში წარსულში ნასამართლებმა და პირობითი მჯავრის ქვეშ მყოფმა პირმა ქუჩაში ძაღლს ცული ჭრილობა მიაყენა. იმავე დღეს ბრალდებული საცხოვრებელი სახლიდან სამართალდამცველებმა უკანონო შენახული დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს. დანაშაული 3-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Გურია ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე. აჭარაში მოქმედი ციტრუსის მიმღებ გადამამუშავებელი პუნქტებიდან სოფელ ნატანებში ათასობით ტონა ციტრუსის ნარჩენები გაიტანეს და სპეციალურ ღრმულებში მოათავსეს. ნარჩენების კონსერვაციის ნაცვლად ხელისუფლებამ ციტრუსის ნარჩენებით სავსე ხელოვნური ტბები მდინარე ნატანებში ჩამავალ სარწყავ არხს დაუკავშირა, რის გამოც მავნე ნივთიერება ჯერ სარწყავი არხებით მდინარეში ჩაედინება, შემდეგ კი შავ ზღვაში. დამცველები ეკოლოგიურ კატასტროფაზე საუბრობენ, ოპოზიცია კი ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებს. ხალხნო არის განუკითხაობა, ეხა ზედამხედველობა მოვა, დაურეკავდა, მოდიან კი ბატონო მყისერად, მაგრამ მერე ამას რამსველობა აქვს ხომ? ჯარიმდებიან, არის რაღაცა პროცესები, ამას ჩვენ უკვე მერე ვიღავგებულობთ გარემოს დამცველები და ზოგადად გარემოს დაცვის თემაში, საარსებო თემაში გვაქვს კატასტროფა ქვეყანაში. კატასტროფა, წარმოუდგენელი სიტუაცია. ნაცვლად იმისა, რომ მოხდარიყო ამ ნარჩენების კონტროლი და კონსერვაცია, არც მეტი არც ნაკლები სპეციალური არხების საშუალებით ის დღეს ჩადის მდინარე ნატანებში, რამდენიმე უსახელო მდინარის გავლით და ამის შედეგი არის ის, რომ პრაქტიკულად ეს მონაკვეთი გახდა უსიცოცხლო. ეს არის ეკოლოგიური კატასტროფა, იქ ცოცხალი არსება ფიზიკურად აღარ არსებობს და საფრთხე ემუქრება ასევე შავ ზღვას, სადგან ის შავი ზღვის მიმდებარე ტერიტორია, სადგან სწორედ შავ ზღვაში მოხდება ამის ჩადინება, მაგრამ სამწუხაროდ არავის არ აღელვებს მსგავსი საკითხები. შეერთებული შტატები გმობს რუსეთის მცდელობებს შეარყიოს უკრაინის სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა და დამოუკიდებლობა უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყალბი არჩევნებით. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერის თქმით, ეს სპექტაკლი ადასტურებს, რომ რუსეთი აშკარად უგულებელ ყოფს საერთაშორისო სამართლით ნაკისრვალდებულებებს. საარჩევნო უბნები პუტინის რეჟიმს გახსნილი აქვს ანექსირებულ ყირიმსა და აღმოსავლეთ უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე. კევი მოუწოდებს უკრაინელებს, რომლებიც დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრობენ ან იქ იძულებით იმყოფებიან, არ მიიღონ მონაწილეობა პრეზიდენტის ფსევდო არჩევნებში. შეერთებული შტატები გმობს რუსეთის მცდელობებს შეარყიოს უკრაინის სუვერენიტეტი, ტერიტორიული მთლიანობა და პოლიტიკური დამოუკიდებლობა უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყალბი არჩევნების ჩატარების გზით. შეერთებული შტატები არასოდეს აღიარებს იმ ყალბი არჩევნების ლეგიტიმურობას ან შედეგებს, რომელიც ტარდება უკრაინის სუვერენულ ტერიტორიაზე რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნების ფარგლებში. ლუგანსკი, დონეცკი, ზაპოროჟიე, ხერსონი და ყირიმი უკრაინაა. შეერთებული შტატები გააგრძელებს ყველა ხელმისაწვდომ ინსტრუმენტის გამოყენებას, რათა პასუხისმგებლობა დაეკისროს პირებს, რომლებიც ძირს უთხრიან თავისუფალი ქვეყნების სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას ან პოლიტიკურ დამოუკიდებლობას. რუსეთში საპრეზიდენტო არჩევნები მიმდინარეობს, ხმის მიცემა 3 დღეს გაგრძელდება. არჩევნებში საარჩევნო კომისიის მიერ რეგისტრირებული 4 კანდიდატი მონაწილეობს: ვლადიმერ პუტინი, ლეონიდ სლუცკი რუსეთის ლიბერალურ დემოკრატიული პარტიიდან, ნიკოლაი ხარიტონავი რუსეთის კომუნისტური პარტიიდან და ვლადისლავ დავანკოვი პარტიიდან ახალი ხალხი. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არც ერთი ოპოზიციური და ომის მოწინააღმდეგე კანდიდატი არ დაარეგისტრირა. 71 წლის პუტინი კი, რომელიც რუსეთს უკვე 24 წელია მართავს, პრეზიდენტის პოსტზე დარჩენას კიდევ 6 წელი აპირებს.
Дорогие друзья. Цирпасо мегобребо, ჩვენ ყველანი რუსეთის მრავალეროვანი ხალხი ერთი დიდი ოჯახი ვართ. ჩვენ ვღელავთ, ნერვიულობთ, ზრუნავთ სამშობლოზე. Გვინდა რომ ის იყოს აყვავებული, ძლიერი, თავისუფალი და წარმატებული, რომ გაიზარდოს ცხოვრების დონე და ხარისხი. Ასეც იქნება. Ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ზუსტად ისე, როგორც ჩვენ გვინდა. Ამიტომ გთხოვთ მოხვიდეთ არჩევნებზე და გამოხატოთ თქვენი სამოქალაქო და პატრიოტული პოზიცია. Მისცეთ ხმა თქვენს მიერ არჩეულ კანდიდატს. Ჩვენი საყვარელი რუსეთის წარმატებული მომავლისთვის. Საპრეზიდენტო არჩევნებზე რუსეთში ამომრჩევლის ნაწილი რუსული ზღაპრების და სხვადასხვა მითოლოგიური გმირების კოსტიუმებში გამოწყობილი მივიდა ქსელში ვრცელდება ამის ამსახველი ვიდეო კადრები, რომელშიც ადამიანები მიუნხაუზენის შუა საუკუნეების მეომრების და ბაბა იაგის პერსონაჟების სამოსით აძლევენ ხმას. Оружейник посторожен. А можно нас фотографировать? Должен прийти и проголосовать. Мира вам, добрые люди! Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება ნახვას.